Ei, bičemo, შეხედეთ, იასამნისფერ თვითმფრინავის ზრავიდან აქ სანაპიროზე კვამლი ამოდის. ეს ნიშნავს, რომ ჰანტრიქსის თვითმფრინავი სწორედ იმ წყალში ჩავარდა. ამიტომ მოვიტანე ჩემი GN მაგნიტი, რომ წყალში გადავაგდო და მაგნიტით თევზაობა დავიწყო. მოდი დავიწყოთ. აჰა, ბიჭებო, ნახეთ, რაღაცას გზნობ. ხო, რაღაც იგზნობა ჩემს თოგზე. ეს ნიშნავს, რომ მაგნიტზე რაღაც ამეკიდა. მოდით ვნახოთ რა არის ეს. ეს ძალიან მძიმე რამეა, ბიჭებო. ნახეთ, წყლიდან ამოდის. ო, სიგიჟეა. რა არის ეს? კიდევ ერთი იასამნისფერი რამეა. ღმერთო ჩემო, წყლიდან ამოვიღეთ რა. ღმერთო ჩემო, აქ წერია ჰანტრიქსი. ეს სიგიჟეა, მაგრამ რა არის ეს? ის გავს თვითმფრინავის ნაწილს, შეიძლება ფრთა იყოს ან რაღაც მსგავსი, მაგრამ წერია ჰანტრიქსი. ასე რომ მართალი ვიყავი, ნამდვილი ჰანტრიქსის თვითმფრინავი სწორედ იმ წყალში ჩავარდა. ასე რომ ეს სიმართლეა. ეს წყალი შემზარავად და საშიშად მეჩვენება, მაგრამ ეხლა დავინტერესდი. თუ აქ უკვე თვითმფრინავის ძრავა და ფრთა ვიპოვეთ, ეს ნიშნავს, რომ თვითმფრინავი მთლიანად განადგურდა. ასე რომ ჩემი საყვარელი ჯგუფი K-pop დემონებზე მონადირეები, ანუ ჰანტრიქსი, ისინი გარდაცვლილები არიან. ან იქნებ არა. იქნებ ჯერ კიდევ შემიძლია ჩემი GN მაგნიტი გამოვიყენო, რომ ცადო მათი გადარჩენა მეტი მტკიცებულება ვიპოვო. ასე რომ გავაგრძელოთ მაგნიტით თევზაობა. კარგი, ეს შესანიშნავია. ცარიელი, მაგრამ ეხლა კი თოკი გამკაცრებულია. ეს ნიშნავს, რომ რაღაც გვაქვს და ჩვენ ამ ნიმთს წყლიდან ამოვიღებთ. უბრალოდ შეხედე ამ ბუშტებს. ეს ნიშნავს, რომ ნაპოვნი ძალიან დიდი იქნება. მოდი ამოვიღოთ. მაშინაც კი ვხედავ, რაღაც ალოდის წყლიდან, რაღაც თეთრია. თუ რა არის ეს? მოიცადე. ღმერთო ჩემო, ბიჭებო, ეს რა არის? რაღაც თეთრი და ისფერია. და გავს? არა, ბიჭებო. რუმის თავს გავს. ღმერთო ჩემო, არ არსებობს. მაგნიტზე ეს რამე ავიღეთ. ეს ნიშნავს, რომ K-pop დემონებზე მონადირეების რუმი მკვდარია. მოიცადე, არა. როგორ შეიძლება მაგნიტთან ერთად იმუშაოს? თალები არც ლითონისაა და არც მაგნიტურია. ეს ნამდვილი თავი არის თუ რა? არა, აშკარად არა. ეს რაღაც პლასტმასის მანეკენი ან რაღაც მსგავსი. შეიძლება ეს რაღაც K-pop დემონებზე მონადირეების ახალი პროდუქცია ჰანტრიქსისგან. მე ვარ ახალი პროდუქციის მფლობელი Prowling Plane-დან. Polyplane? არა, ჩვენ ჯერ კიდევ გვაინტერესებს. ცოცხალია ჰანტრიքს თუ არა? ღმერთო ჩემო, ეს სიგიჟია. მაგრამ რობოტს არ უნდა იყოს, ნახე, ბევრი მტკიცებულება ვიპოვეთ, რომ ეს ყველაფერი რეალურია. ასე რომ ეს ადგილი ისეთი უსაფრთხო არ არის, როგორც ჩანს. ეს ადგილი შემზარავი და უცნაურია. ეს სინამდვილეში ჰანტრიქსის თვითმფრინავის ავარიის ადგილია. მოდით გავაგზავნოთ მაგნიტის სროლა, რომ ვნახოთ კიდევ რა შეგვიძლია ამ ტბიდან ამოვიღოთ. მაგრამ ეხლა ეჭვი მაქვს. მართლა ნამდვილია თუ რაღაც ყალბია? დარწმუნებული არ ვარ. ასე რომ აუცილებლად უნდა გავაგზავნოთ მაგნიტით თევზაობა. და რაღაცას გზნობ, მეტი მტკიცებულება გვჭირდება. სად არიან ჰანტრიქსი? სად არის პილოტი? რა მოხდა? რა იყო თვითმფრინავის ჩამოვარდნის მიზეზი? და ბიჭებო, ნახეთ, რაღაცას გზნობ. ეხლა წყლიდან კიდევ რაღაცას ამოვიღებთ. ისევ რაღაც ისფერია, ბიჭებო. შეხედეთ, მოიცადეთ, ეს რა არის? ეს რაღაც ჩაიდანია თუ რა არის? ან თუ ჩაიდანია, მაშინ რატო აქვს მავთულები? მავთულები და ისფერია. ნახეთ, აქ წერია K-pop-ი. ეს ჩაიდანი არ არის. ეს ფრენის ჩამწერია. დიახ, K-pop დემონებზე მონადირეების ფრენის ჩამწერი. ამიტომ აქვს მავთულები. ეს ნიშნავს კიდევ ერთ კავშირს. შეგვიძლია გავარკვიოთ, ვინ არის დამნაშავე K-pop დემონებზე მონადირეების თვითმფრინავის ავარიაში. მაგრამ ჯერ მოდი გავაგზავნოთ მაგნიტით თევზაობა და მოვიპოვოთ მეტი მტკიცებულება, რომ ბოლოს სრული სურათი მივიღოთ. მაგრამ ბიჭებო, თუ ჯერ კიდევ უყურებთ ამ ვიდეოს, არ დაგავიწყდეთ, ახლავე გამოიწეროთ არხი და როცა დაალაიქებთ, გაჩვენებთ იმ ფრენის ჩამწერის შიგ-თავს. ამიტომ ფრენის ჩამწერთან დავბრუნდებით ამ ვიდეოს ბოლოსკენ. მაგრამ ეხლა გავაგზავნოთ მაგნიტით თევზაობა. ვნახოთ კიდევ რა შეგვიძლია ამ წყლისგან ამოვიღოთ. სად მოხდა თვითმფრინავის ავარია?
და როგორ არის ეს რეალურად დაკავშირებული K-pop დემონებზე მონადირეებთან? თუ ეს უბრალოდ გასართობი თვითმფრინავი იყო, ან Huntrix-ი იმაზე იმყოფებოდა ბორდზე? არ ვიცი, მაგრამ ეხლა ნამდვილად ბრძნობ რაღაცას ჩემს ხელსაწყოზე და ბუშტებსაც ხედავ, ასე რომ ეხლავე ამოვიღებთ იმ ნივთს და ვნახავთ რა არის წყლის ქვეშ. ხო, ეხლა ვნახავთ რა არის წყლის ქვეშ. ო, ნახეთ ეს? ვაუ, ეს რა არის? ღმერთო ჩემო, ეს სიგიჟეა ბიჭებო. ვაუ, ეს Huntrix-ის იარაღია. ნახეთ რა დიდი და ძლიერი ჩანს. მაგრამ არ მახსოვს ეს რუმის იარაღია თუ მისი. ხო, მე დიდი გულშემატკივარი ვარ Huntrix-ის, მაგრამ თუ იცით ვისი იარაღია ეს, თავისუფლად დაწერეთ კომენტარებში. მაგრამ დარწმუნებული ვარ ეს რუმის იარაღია, რადგან ეს ყველაზე ძლიერი იარაღია, ხომ ასეა? ხო ბიჭებო, მაგრამ თუ ეს ნივთი წყლის ქვეშ ვიპოვეთ, ეს შეიძლება ნიშნავდეს, რომ Huntrix-ი თვითმფრინავში იყო, ისინი ბორდზე იყვნენ. და ეხლა ისინი წყლის ქვეშ არიან, ისევე როგორც მთელი თვითმფრინავი. ან არა. შეიძლება ჯერ კიდევ გვაქვს შანსი, რომ გადავარჩინოთ ისინი. შეიძლება ჯერ კიდევ გვაქვს შანსი, რომ Huntrix-ი ცოცხალი ვიპოვოთ. მოდით ავიღოთ გიგანტური მაგნიტი და გავაგზავნოთ მაგნიტით თევზაობა. ეს ადგილი ჯერ კიდევ სავსეა საიდუმლოებებით, რომლებიც თვითმფრინავის ავარიას უკავშირდება. მაგრამ ჩემი მაგნიტი და მე აქ ვართ, რომ გავარკვიოთ ყველაფერი, რაც წყლის ქვეშ არის დამალული. და ამ წუთას, კი, ნამდვილად ბრძნობ რაღაცას. არც ისე მძიმეა, არც ისე დიდია, მაგრამ ნამდვილად მნიშვნელოვანია ჩემი გამოძიებისთვის. მოდით ვნახოთ, უკავშირდება თუ არა ეს რამე Huntrix ან K-pop დემონების მონადირეებს, იმიტომ რომ უცნაურ ბუშტებს ხედავ. და ნახეთ ბიჭებო, რაღაც საშიში და რაღაც უცნაური ამოდის წყლიდან. ღმერთო ჩემო, ეს რა არის? ეს თავის ქალა და ეს მფრინავის ქუდია? ღმერთო ჩემო, ეს სიგიჟეა. ეს მფრინავის ქუდია და ეს მფრინავის თავი წყლიდან ამოვარდა, ღმერთო ჩემო. ეს მართალია? ანუ ეს სულ არ არის ხალბი, ეს ყველაფერი სიმართლეა. მე ვიყავი Huntrix-ის მფრინავი და ეხლა აზარ ვარ. რა საკლია? არა, ანუ მართალია. მართლა ესეა ბიჭებო? არა, ანუ ძალიან გვიანია, Huntrix-ები მკუტრები არიან. რა? ამდენი რამ ვიპოვეთ? ჩვენ მაინც ვიპოვეთ ამდენი რამ, რაც Huntrix-ის თვითმფრინავს უკავშირდება. და ეხლა გავიგეთ, რომ პილოტი, იმ თვითმფრინავის პილოტიც, ისიც გარდაცვლილია. ვერ შევძელით მისი გადარჩენა, არა, ბოდიში. მაპატიე, Huntrix-ის პილოტო, მაპატიე. მაგრამ მაინც გვაქვს რაღაც საიდუმლოებები. თუ პილოტი ვიპოვეთ, სად იყვნენ Huntrix-ები და თუ თვითმფრინავი ჩამოვარდა, რა იყო ამის მიზეზი? ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. ეს არის ციფრული ფრენის ჩამწერი. და ჩვენ მოვისმენთ მის შიგთავს ჩვენი ვიდეოს ბოლოსკენ, ასე რომ უყურეთ ბოლომდე. ჩვენ გავიგეთ, რას ჩაწერა ამ კაპიტანმა თვითმფრინავის ავარიამდე. რა იყო ნამდვილი მიზეზი Huntrix-ის თვითმფრინავის ავარიისა იმ შემზარო წყალსატევზე? ეხლა მე ვისვრი ჩემს GN მაგნიტს, რაც შეიძლება შოს. ამიტომ გკირდება ძალიან ძლიერი ბავშვი და თქვენი მხარდაჭერა ლაიქებით ბიჭებო, მოდით გავაკეთოთ ეს ახლავე. ხო, ეს კარგი სროლა იყო, არა? მე ვარ საუკეთესო მაგნიტით მაძიებელი მთელ მსოფლიოში, ასე რომ უკეთესია გამოიწეროთ, თუ ჯერ კიდევ არ გაგიკეთებიათ ეს. მოდით ვნახოთ კიდევ არის თუ არა რაიმე კვალი ჩემი გამოძიებისთვის, იმიტომ რომ მე დეტექტივი ვარ. მე ვარ ყველაზე დიდი Huntrix-ის ფანი და მე ვაპირებ, და მე კიდევ ერთ აღმოჩენას გავაკეთებ. დიახ, ჩემი აღმოჩენა მაგნიტზეა და ჩვენ ახლახან ვაპირებთ ნივთის ამოღებას, მაგრამ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება აღმოჩენა დავკარგოთ, მაგრამ ბიჭებო, გძნობ ამას. გამოდის, ღმერთო ჩემო, ეს სახელურია. ეს მახვილია, ეს Huntrix-ის მახვილია, ღმერთო ჩემო, ეს ერთ-ერთი ყველაზე ეფექტურია. Huntrix-ის ერთ-ერთი ყველაზე საშიში იარაღია. ამ ნივთს დემონებთან საბრძოლველად იყენებდნენ. დემონები. შეიძლება დემონები იყვნენ თვითმფრინავის ავარიის მიზეზი.
ამიტომ ვიპოვეთ მახვილი და ვიპოვეთ რუმის იარაღი. ისინი ამ იარაღებს იყენებდნენ ბორდზე მათ წინააღმდეგ საბრძოლველად. ისინი იბრძოდნენ. ისინი დემონებს კლავდნენ, ხო? ეხლა ყველაფერი ერთმანეთს ებმის. იყო ფრენა, ჩვეულებრივი ფრენა, ჰიპ-ჰოპ დემონ ჰანტრიქსის თვითფრინავით. მაგრამ ბორდზე დემონებიც იყვნენ, ისევე როგორც ჰანტრიქსი. და მათ ჩხუმი სწორედ ჰანტრიქსის თვითფრინავში მოუვიდათ. მაგრამ რატომ ჩამოვარდა ის? შეიძლება დემონებმა პილოტს შეუტიეს და სწორედ ამიტომ დაკარგეს ფრენის კონტროლი და პირდაპირ იმ წყალში ჩავარდნენ. შეიძლება. მაგრამ მაინც პილოტი ვიპოვეთ, ჰანტრიქსი ვერ ვიპოვეთ და დემონებზე არანაირი კვალი არ აღმოვაჩინეთ. ასე რომ, გავაგრძელოთ მაგნიტის სროლა. არა. ბოდიში ამისთვის ბიჭებო, მაგრამ კიდევ ერთი დავიჭირე. ნამდვილად კი წყლის ქვეშ რაღაცას გძნობ. ეს შეიძლება კიდევ ერთი მინიშნება იყოს ჩემი გამოძიებისთვის. ეხლა დროა რომ მაგნიტი დაჭერილი ნივთი წყლიდან რაც შეიძლება ფრთხილად ამოვიღოთ ბიჭებო და ეს რაღაცა მოდის. რაღაც წითელი და რაღაც მურჯი. რა არის ეგ ბიჭებო? რა არის ეგ? ეგ დემონია. ღმერთო ჩემო, გერ კიდევ საშიშია. გერ კიდევ ასე შემზარავი და საშიშია. ღმერთო ჩემო, მაგრამ იქნებ რა არის მის თავში? ღმერთო ჩემო, არა რა. ეს რა ჯანდაბაა? იგზნობა თითქოს უზარმაზარი დანა იყოს დემონის თავში, ასე რომ, და ეგ თავი თითქოს მოჭრილია. ეს დემონი ასე გამოიყურება, თითქოს დამარცხებულია. ეს სინამდვილეში მოკლული დემონია, ხომ ასეა? ანუ ჰანტრიქსმა მოიგო ის საჰაერო ბრძოლა, მათ მოიგეს ეს ფრენის ბრძოლა, ყველა დემონი მოკლეს, ხო ასეა? მაგრამ მაშინ რატომ მოხდა მაის თვითფრინავის ავარია? დემონებმა ძრავი დააზიანეს, რაც გააკეთეს, რაც ჩაედინეს. მაგრამ ბიჭებო, ჯერ კიდევ არ მაქვს ინფორმაცია ჰანტრიქსის გოგონებზე. ყავს პილოტი, ყავს დემონი, რომელიც იმედია მოკლულია, მაგრამ ჰანტრიქსზე არანაირი კვალი არ გვაქვს. მაგრამ გვაქვს ფრენის ჩამწერი. შესაძლოა ამ მოწყობილობიდან რაღაც ინფორმაცია მივიღოთ. იქნებ გავარკვიოთ ჰანტრიქსი ცოცხალია თუ არა. გავაგრძელოთ, ვცადოთ კიდევ. კიდევ ერთხელ გავიაროთ, ხომ ასეა? დიახ ბიჭებო, ძალიან მიყვარს მაგნიტით თევზაობა. მიყვარს იმ ადგილის საიდუმლოებების გამოძიება, რადგან ის უცნაური და შემზარავია. და მე ვარ სლავი, ერთადერთი ადამიანი, ვინც მაგნიტით თევზაობის უამრავ მასალას მოგაცდით. ასე რომ თუ თქვენც მოგწონთ ეს, თავისუფლად გამოიწერეთ არხი ახლავე. და ამჯერად კიდევ ერთი მძიმე აღმოჩენისთვის. დიახ ბიჭებო, ეს საკმაოდ მძიმეა და საინტერესოა. და ბევრი ბუშტი ამოვიდა. მოდით ვნახოთ ამგერად რა მოვიღეთ. ღმერთო, ეს რა არის? ვაუ, ვიცი, ეს ჰანტრიქსის თვითფრინავის კიდევ ერთი ნაწილია. ამას სადესანტო შასი ეწოდება. ღმერთო. ანუ პილოტი დაშვებისთვის ემზადებოდა, ხო ასეა? მაგრამ იცით ბიჭებო, წყალში დაშვება ყველაზე რთულია, როცა თვითფრინავს მართავს. ასე რომ ეს შეიძლება ავარიის მიზეზი იყოს. შეიძლება ამ პილოტს საკმარისი გამოცდილება არ ჰქონდა. მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, ეს ნამდვილად ჰანტრიქსის ია-3-სფერი თვითფრინავის ია-3-სფერი ნაწილი იყო. ეს კიდევ ერთი თავსატეხია ჩვენი მინიშნებიდან. ეხლა მოდი კიდევ ერთი რამ ამოვიღოთ წყლიდან ჩემი GN მაგნიტით და შემდეგ გადავერთვებით ციფრულ ფრენის ჩამწერზე. წავედით. ეს ძალიან უცნაური და საეჭვოა მაგნიტით თევზაობის მოყვარულებო. ჩვენ თითქმის მთელი თვითფრინავი ამოვიღეთ წყლიდან. ჩვენ ბევრი რამ ვიპოვეთ, რაც ჰანტრიქსს უკავშირდება, მაგრამ არც ტანსაცმელი, არც ნამდვილი დვილი თმა, მხოლოდ მანეკენის ნივთები. ასე რომ ჯერ კიდევ დამტკიცებული არ არის, რომ ჰანტრიქსი გარდაცვლილია. ისინი ჯერ კიდევ შეიძლება ცოცხლები იყვნენ. ხო, ეს კიდევ ერთი ნადავლია. ნამდვილად. გზნობ რომ მაგნიტზე რაღაც მაქვს, ასე რომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ რომ ის ამოვიღოთ. ბოლოს მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ამოიღეთ წყლიდან და თუ ეს ხედავ რაღაც ვერცხლისფერ ნივთს. რა, ეს ჩანთა თუ რა არის ღმერთო ჩემო, არა წყლიდან რაღაც თოკები ამოდის. ჯანდაბა რაღაც კაშკაშა მწვანეა და რა? და რაღაც იისფერი.
მაგრამ ის იისფერი, რადაც თვითმფრინავის ნამსხვრევების კიდევ ერთ ნაწილს გავს. მაგრამ ეს რა არის? მოიცა აქ რაღაც წითელია. ღმერთო ჩემო, ეს ზურგჩანთაა, რაღაც თასმებით და ტანსაცმელი ქარში ფრიალებს. და აქ წერია ჯინო. მოიცა რა, ჯინო დემონია. მაგრამ რამდენადაც ვიცი, ჯინო რუმი უყვარდა. ის მასთან ურთიერთობაშია, მაგრამ ეს ზურგჩანთან არ არის. ეს ჯინოს პარაშუტია. ანუ ჯინო თვითმფრინავში იყო, მაგრამ პარაშუტით გადახტა. მაგრამ მერე რა მოხდა? ეხლა ეს ძალიან უცნაური მინიშნება. იყო პილოტი, იყვნენ დემონები და შეიძლება თვითმფრინავში ჰანტრიქსი და ჯინო იყვნენ. მაგრამ სურათი მთლიანად უნდა ავაწყოთ. ამისთვის კი ციფრული ფრენის ჩამწერი გვჭირდება. მოდი დავუკავშირდეთ. მოგეთ მიკევო, ამ K-pop დემონებზე მონადირეების ფრენის ჩამწერი ჩემს ტელეფონს შეუერთე. და გვაქვს K-pop-ის თვითმფრინავის შავი ყუთის ჩანაწერი. ეხლა დროა ჩავრთოთ და გავიგოთ რა მოხდა რეალურ ცხოვრებაში. სიმაღლე ნორმაშია, ყველაფერი კარგადაა. ხო, ვფრინავთ. ალბათ ეს კაპიტანია, ვინც მანამდე გავიგონეთ, ხომ ასეა? როგორ ჩანს ვარდებით, ღმერთო? ჩავა, ფორმლები, ჰეი! ის რაღაცას ამბობს. ის ამბობს რაღაცას ძრავის გაუმართავობაზე, ღმერთო ხვირის. მოკლედ მიკებო, ძრავის გაუმართავობა მოხდა და მგონი ეს დემონის ბრალია. მოდით გავაგრძელოთ მოსმენა. დემონები ყველგან არიან ბოლომდე. ტიახ, ის რაღაცას დემონებზე ამბობს, მაგრამ ჯერ კიდევ არ ვიცით, იყო თუ არა ჰანტრიქსი ბორდზე. ღმერთო ჩემო, დემონები! ნახე, ეს გოგოს კვირილია. გოგოს კვირილი. ეს შეიძლება რუმი, მირა ან ზოი იყოს. ოჰარა. ხედავ, შეგიძლია ჩხუბის ხმები გაიგონო, ხომ ასეა? ხო, ისინი ჩხუბობენ. ჰანტრიქსი ებრძვის დემონებს. არა, კაპიტანი ამბობს, რომ სრული გაუმართავობა მათ წყალზე დაშვება სჭირდებათ. Hey Gogoebo. ვინ ლაპარაკობს? Hey, Huntrix. ეს გინოა? ეს მამაკაცის ხმა, ხო ასეა? შემდეგ რა იქნება? მე პარაშუტი მაქვს. მომეჭიდე. და გადახტი. ღმერთო ჩემო, კინომ ყველა გოგო ჰანტრიქსიდან წაიყვანა და გადაარჩინა, როცა ვარდნისას თვითმფრინავიდან გადახტა. ღმერთო ჩემო, მაგრამ შემდეგ რა მოხდა? გენერალო, მე რა მეშველება? მე არ მინდა. ეს იყო პილოტი, რომელიც თვითმფრინავში დემონებთან ერთად იყო. მაგრამ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ გოგონები ჰანტრიქსიდან გადარჩნენ. ჯინომ ისინი გადაარჩინა. ვაუ, ეს სიგიჟეა. ეს ძალიან მომწონს. ხო, თვითმფრინავი განადგურებულია. მაგრამ ჯინოს წყალობით მან გადაარჩინა არა მხოლოდ რუმი, არამედ მთელი ჰანტრიქსის ჯგუფიც. ასე რომ ეხლა ჩემი გამოძიება დასრულებულია. ჩვენ მივიგეთ ყველა საჭირო ინფორმაცია ამ ციფრული ფრენის ჩამწერიდან. და იმედი მაქვს, რომ ის უჩვეულო მაგნიტური თევზაობა მოგეწონათ. თუ კი არ დაგავიწყდეთ გამოწერა ბიჭებო. და რა თქმა უნდა, რაც შეიძლება მეტი კომენტარი დაწერეთ. და რა თქმა უნდა, მოიწონეთ ეს ვიდეო. ჩემი სახელია სლავ, მადლობა ყურებისთვის, ნახვამდის.